საქართველოს აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის მცხოვრებთა სწავლას დააფინანსებს. საქართველოს მთავრობის ინიციატივით საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს სხვადასხვა მოქმედი სასწავლო პროგრამების ფარგლებში დააფინანსებს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკისა და ცხინვალის რეგიონის მცხოვრებ იმ პირთა სწავლას საქართველოსა თუ საზღვარგარეთის უმაღლეს სასწავლო დაწესებულებებში, ვისაც აღნიშნულ ტერიტორიებზე საქართველოს იურისდიქციის აღდგენამდე ლეგიტიმურად აქვს მინიჭებული პირადობის ნეიტრალური მოწმობა, ან და ნეიტრალური სამგზავრო დოკუმენტი. ნათქვამია განათლების სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში.